ბატონ პავლე ხუჭუა მოვისმინე ტელევიზიით, მაშინ მეყავი ალბათ მეხუთე თუ მეექვსე კლასში და იმდენად დამატყვევა მისმა მეტყველებამ და მისმა საუბარმა მუსიკის შესახებ, სხვათა შორის იმ მუსიკის შესახებ, რომელიც მე მაშინ არ შეიძლება და კარგად გამეგონ, იმიტომ რომ ეს იყო საკმაოდ რთული და სერიოზული მუსიკა, რომ შემდეგ სულ უყურებდი, იცით, როგორ ახერხებს ეს ადამიანი მუსიკაზე, თანაც კლასიკურ მუსიკაზე ისე საუბარს, რომ მეექვსე კლასელ ბავშვს ესე აინტერესებს. რა თქმა უნდა, ანუ სწავლობდი მუსიკას და ძალიან მიყვარდა, მაგრამ პროფესიად არჩევას არ ვაპირებდი, ვიყავი პიანისტი. და მეათე კლასის მეორე სემესტრში მივხვდი, რომ ჩემი საქმე არ იყო ფიზიკა, მათემატიკა, თუმცა ძალიან მიყვარდა, დღესაც ძალიან მიყვარს. და უცებ გადაწყვიტე, რომ ყოფილიყავი კონკრეტულად მუსიკის მცოდნე, რაც იმავე წელს განახორციელეს საბედნიეროდ. ჩემი ოჯახი არის ერთი ჩვეულებრივი, კეთილი და პატიოსანი ადამიანებით სავსე ოჯახი. დედა არის პროფესიით ქიმიკოსი, მამა ინჟინერი იყო. ჩემი მეუღლე გახლავთ თენგიზ გუდაძე, ისიც ფილოლოგია პროფესიით, ამჯერად სკოლის დირექტორი გახლავთ. ას არაჩვეულებრივი და ქეთი, რომელიც ძალიან მიყვარს. ქეთის ტექნიკური პროფესიის ადამიანია და მყავს შვილი დათო, რომელიც მალე 13 წლის ხდება. ოჯახი ალბათ არის ის, რაც ხარ შენ. ყველა ადამიანისთვის ალბათ ასეა. ოჯახი აუცილებლად უნდა არსებობდეს ადამიანის ცხოვრებაში. ოჯახი უნდა იყოს ძალა, უნდა იყოს იმედი და გამუდმებული პასუხისმგებლობის და ზრუნვის საგანი. ჩემთვის ოჯახი ეს არის. შვილი არის ზარმაცი, მაგრამ ნიჭიერი. შვილს არ უყვარს კითხვა, მაგრამ არის ძალიან ერუდირებული. შვილი არ სწავლობდა აქამდე მუსიკას და ახლა სწავლობს მხოლოდ თამრიკო ჭოხონელიძის დიდი სიყვარულით. ძალიან უყვარს სპორტი, არის კარგი კალათბურთელი, ახლა მოცურავეც გახდება მალე, უკვე დაიწყო ცურვაზე სიარული. არის გალანტური, კარგი, პოტენციურად კარგი მამაკაცი, რაც მე ძალიან მიხარია. რაც შეეხება გარეგნულ მხარეს, მე ვფიქრობ, რომ არის ჩემი მეუღლისა და ჩემი რაღაცა საუკეთესო ნაკრები, ასე ვთქვათ, და ძალიან მიხარია. მეუღლე, რომელიც გავიცანი და რომელიც დღემდე ჩემი მეუღლეა,
ძალიან საინტერესოდ გავიცანი. ვიდიოდი ბორჯომში დასასვენებლად. მე და ჩემი ნათესავი ქალბატონი. და სპეციალურად ავარჩიეთ მატარებელში ისეთი ვაგონი, სადაც არავინ არ იყო. მე ვიყავი სტუდენტი პირველი თუ მეორე კურსის, პირველ კურსის მე მგონი. და როცა დაიძრა ეს მატარებელი, ძალიან გახარებულები ვართ, რომ მარტო ჩვენ გზავრობთ და რასაც გვინდა იმას ვიჭორავებთ მთელი გზა და ასე შემდეგ. და მატარებელს შემოხვდა სამი ახალგაზრდა ყმაწვილი. მათ შორის ერთი ძალიან მალე ჩემი მეუღლე გახდა. რაც შეხება სიყვარულს, რა ვიცი, მე სიყვარულზე მთელი კაცობრიობა ფიქრობს და ჯერ არავინ არ იცის რა არის სიყვარული. ყველას თავისი ვერსია აქვს. საერთოდ კარგი იქნება თუ ამ კითხვას ჩემზე ბევრად უფრო ჭკვიან ადამიანებს და უფრო გამოცდილს კითხავენ ხოლმე მაშინ, როდესაც ისინი მიდიან ამ ცხოვრებიდან. ალბათ მაშინ ყველაზე კარგად ფიქსირდება რა არის სიყვარული. დღესდღეობით ჩემთვის სიყვარული არის რაღაცა ესეთი, არც კი ვიცი რა დავარქვა, რაღაცა არსება, რომელიც სულ უნდა გენატრებოდეს, რომელსაც სულ უნდა უფრთხილდებოდე, რომლის დაკარგვის სულ უნდა გეშინოდეს და რომელზედაც სულ უნდა ზრუნავდე და ფიქრობდე, როგორ შემატო ბევრი ლამაზი პატარა-პატარა დეტალი. ჯანსაღი უმორით მეუბნებიან ხოლმე, შენ დაფრინა და ჯერ მიწაზე არ ჩამოსულხარ და დრო ჩამოხვიდე. მე საერთოდ ფიქრობ, რომ ქალი უნდა დაფრინავდეს და არასდროს არ უნდა ღოღავდეს მიწაზე იმ ყველა პრობლემებთან ერთად, რომელიც არსებობს. კაცმა ქალს ეს პრობლემები უნდა მოაშოროს, მით უმეტეს ჩემისთანა და თქვენისთანა პროფესიის ქალებს ეს ძალიან სჭირდებათ. რომანტიკა არის სული, რომელიც თუ არა გაქვს, მაშინ ალბათ არახარ ძალიან ცივილიზებული ადამიანი. ლირიკა არის ის, რითაც მე დღემდე ცოცხლობ და საზრდოობ. ამ ყველაფერს აქვს თავისი გამოვლინება, არა მარტო იმ ყველასათვის ცნობილ ნიუანსებში, რომელიც არსებობს, და იმ ცნობილ ხელოვნების ნიმუშებში, რომელიც არსებობს. ეს შეიძლება იყოს ელემენტარული ურთიერთობა მეგობართან, ქუჩაში რაიმე ლამაზი რაღაც მოქმედების ხილვა. ეს შეიძლება იყოს ერთი რაღაც პატარა სხვისთვის შეუმჩნეველი დეტალი, მაგრამ აუცილებლად იყოს ძალიან ლამაზი. მე საერთოდ ესთეტი ვარ, ძალიან მიყვარს სილამაზე, თუმცა არა იმ კატეგორიებით, დადგენილი კატეგორიებით, რომელიც საერთოდ არის მიჩნეული, რომ მაინც და მაინც ვთქვათ, სწორი ცხვირი არის ლამაზი. მე ასე არ ფიქრობ. მე საერთოდ მიყვარს ესეთი გამოთქმა, სადაც მიყვარ იქაური ქუდი დაიხურე. და ყოველთვის ამბობთ მიდივარ იქ, სადაც ბევრი ქუდებია. დანჯერად ასეთი ოჯახი გახავს ჩემი მეგობრის, თამარ გოგიჩაიშვილის ოჯახი, რომელიც მოვალ თუ არა თავის, ასე ვთქვათ, შესანიშნავ თავს ამ კაულებს გამომილაგეს და დაუზარელად სინჯავს მათ ჩემზე. ძალიან მიყვარს. საერთოდ იცით რა, ხომ არის ყველა ქალის ფიქრში ალბათ ასეთი რა, მე რომ ამ დროს გავჩედილიყავი, ასე ჩავიცმევდი და ასე ვიქნა. მე ვფიქრობ, რომ მე უნდა დაბადებულიყავი მაშინ, როდესაც ვერსალში დიდი ამბები ხდებოდა. მედეა ჯაფარიძე ჩემთვის ისეთივე არაჩვეულებრივი სიმბოლო ქალბატონია, როგორც ყველა ქართველისთვის ალბათ, ვისაც საერთოდ უყვარს ქართველი ქალი და მისი მშვენიერება, და სულ ვერიდებოდი ამაზე საუბარს. მაგრამ რადგან მაინც არსებობს ასეთი საყოველთაო შედარება, მე მაინც მინდა გითხრათ, რომ მე და ქალბატონ მედეას
ყავს საერთო გვარის ნათესავი. ეს არის აბდუშელიშვილის გვარი, მებებია მყავდა ამ გვარის და ქალბატონ მედიკოს საკმაოდ ახლო ნათესავი ზუსტად ახლა არ მახსოვს და ისინი წარმოშობით იყვნენ ერთი და იგივე ადგილიდან და როგორც ჩანს რაღაც ნათესაური გენი არსებობს, თუმცა მე მაინც არ ვფიქრობ, რომ ასე ვგავარ. ქალბატონ მედიასის ბევრად უფრო მშვენიერი იყო და ჩემთვის მაინც მედია ჯაფარიძე, მედია ჯაფარიძე. საერთოდ მიყვარს სახლში ყოფნა, როცა ამის დრო მაქვს. და თუ მოხდა ისე, რომ დიდხანს ვარ ხოლმე სახლში, მე შემიძლია არც გამოვიდე გარეთ. სხვასთვის ზეცხვა მიყვარს ძალიან, მაგრამ ვერ ვრეცხავ. სამზარეულოს დალაგება არ მიყვარს. დალაგებული სამზარეულო მიყვარს. სახლის იდილია არის ის პერიოდი სახლში, როდესაც ოჯახის ყველა წევრი სახლშია და აუცილებლად რომელიმე ჩემი მეგობარი არის ჩემთან სტუმრად. ყველაზე საყვარელი ოთახი ჩემი ოთახია, სადაც შეკრებილი მაქვს ყველა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი ფოტო მასალა. სხვათა შორის წარმოდგენილია ძალიან გულუხლად, სადაც არის პატარ-პატარა სუვენირები თვალისთვის სრულიად უმნიშვნელო და სრულიად არაძვირფასი, უცხო თვალისთვის, მაგრამ ჩემთვის ძალიან ძვირფასი. ეს შეიძლება იყოს რაიმე ძალიან პატარა სათამაშო, შეიძლება იყოს გამხმარი ვარდის ერთი კოკორი, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასია და ესე მე ჩემი რაღაც სიმბოლიკა მაქვს ასეთ საჩუქრებთან დაკავშირებით და ამას ყველაფერს დიდი გულისხმიერებით ვინახავ ხოლმე. ეს მარტო მე ვიცი რა არის, რა უფრო მეტად ძვირფასი. ყავას ვადუღებ ძალიან ცუდად, ყველა პრინციპის დაცვით, რომელიც როგორც დუღდება საერთოდ ყავა, აი ამის მიუხედავად, ჩემი ყავა ყოველთვის გამოდის ძალიან უგემური და წყალწყალა. მაგრამ იმდენად მიყვარს, რომ ყოველთვის ვადუღებ. დღის ყველაზე საყვარელი მონაკვეთი არის დღე, როდესაც მაქვს საქმე, რაც უფრო მეტი საქმე მაქვს, მით უფრო მალე გადის ეს დღე და უფრო შინაარსიანად, ფიქრისთვის, რაიმეს მოგონებისთვის და საერთოდ რაღაცა შემოქმედებითი აზროვნებისთვის ძალიან მიყვარს ღამე. ძალიან მიყვარდა ყოველთვის ძილი, ეხლა ძილი და მოსვენება რატომღაც დაკარგული მაქვს და ამიტომ ღამე ძალიან ბევრს ფიქრობ. საერთოდ ყოველთვის ღამე მეცადინეობდი ხოლმე. მიყვარს სიჩუმე და ძალიან მიყვარს ჩემს თავთან მარტო ყოფ. კვირის საყვარელი დღეებია ორშაბათი და ხუთშაბათი. რატომ? იმიტომ რომ ორშაბათს იწყება კვირა. და ხუთშაბათი ჩემი ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით ჩემთვის ყველაზე წარმატებული დღე უნდა იყოს. ამართლებს ეს? ხანდახან ამართლებს. ბუნებასთან დაახლოებით ისეთივე ურთიერთობა არა, ურთიერთობას ვერ ვახერხებ, ისეთივე დამოკიდებულება მაქვს თუ კადნიერებაში არ ჩამიკლოთ, როგორც ვაჟა-ფშაველას. ძალიან ხშირად მინდა ხოლმე ბუნებასთან ახლოს ყოფნა, ძალიან მიყვარს ყველაფერი, რაც ცოცხალია და სუნთქავს. ძალიან ხშირად მგონია, რომ წვიმა ვარ მე და რომ წვიმა მიცის ყველაფერი ჩემს შესახებ. რაც შეეხება საყვარელ ყვავილს, მე მიყვარს უბრალო ყვავილები, მაგრამ ვარდი ძალიან მიყვარს და ყვავილობას რაც შეეხება, ბროწეულის ყვავილობაზე ლამაზი რამ ამ ქვეყანაზე არ მგონია. ესა იყო ჩემი ფაქტიურად პირველი სიყვარული, პროფესიული თვალსაზრისი და პირველი ძალიან დიდი სიხარული. დღესაც ძალიან მიყვარს, მაგრამ ძალიან ზარმაცობ ამ თვალსაზრისით, უამრავ გაზეთში ვარ მიწვეული და ვერ ვახერხებ წერას. ძალიან მიყვარს წერა. პირველი სტატია ჩემი იყო ჩემთვის ძალიან ძვირფასი. ეს გახდა სამწუხარო სტატია, რომელიც მე უძღვენი ჩემს ღმერთს, ჩემს პროფესიაში, ბატონ პავლე ხუჭუას, ჩემს ხელმძღვანელს, მის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. და ეს პირველი წერილი მაშინ მახსოვს ატირებულმა მევიტანე ბატონ პაატე ნაცვლიშვილთან, რომელმაც გამოაქვეყნა პირველად ჩემი წერილი და შემდეგ ამავე რედაქციაში, მაშინ ახალგაზრდა კომუნისტი ერქვა ამ გაზეთს, ვიყავი კორესპონდენტი, რომელიც მუსიკას მიმოიხილავდა. ძალიან ბევრი
სტატია მიყვარს, ჩემი განსაკუთრებით მიყვარს წერილი, რომელიც ეხებოდა ჩემს ვიზიტს, ასე თქვა, ჩემს ვიზიტს არა, მაგრამ ჩემს ურთიერთობას სტივანდერთან ვარშავაში. მიყვარს ჩემი წერილი, რომელიც დაიბეჭდა მერაბ სეფაშვილის შესახებ იურმალას გამარჯვების შემდეგ. ძალიან მიყვარს წერილი, რომელიც დაიბეჭდა სოსო პავლიაშვილზე, ეს იყო პირველი და მე მგონი უკანასკნელი სტატია ასეთი პროფესიული და ასეთი მასშტაბის სოსოს შესახებ. და საერთოდ მიყვარდა ძალიან წერა და დღესაც მიყვარს. ყველა გაზეთის რედაქტორს მინდა მოუხადო ბოდიში, ვისაც დავპირდი ჩემს პუბლიკაციებს და ვისთანაც ვერ მიმოქვს მხოლოდ უდროობის გამო. რაც შეეხება ტელევიზიას, აქ სრულიად შემთხვევით მოხდა ჩემი, ასე ვთქვათ, წარმოჩენა. ქალბატონ რუსუდან სებისკვერაძეს ჰქონდა შემოქმედებითი საღამო და მასზე უნდა გამოსულიყო მუსიკის მცოდნე სიტყვით, მისი შემოქმედების შესახებ. ამ დროს მე და ქალბატონ რუსუდანი ერთად მუშაობდი და მას ყოველთვის ძალიან მოსწონდა ჩემი აზროვნება. და მითხრა, იცი რა მაია, მე არ მინდა ეხლა ამ ჩემ საღამოზე ცნობილი მუსიკის მცოდნეები. აი მე მინდა რომ შენ გამოხვედი ამ საღამოზე. ნუ ვთხარი, ბეცდები და ვიყავი ძალიან სასაცილო. სცენაზე რაღაც გაფიქრებული, მაგრამ ნუ ძალიან სერიოზული და ეს ხო ჩემი პირველი გამოსვლა, ეს როგორც მუსიკის ცოდნის გამოსვლა. ნუ სცენაზე ძალიან ხშირად ვუკრავდი როგორც პიანს, მაგრამ აი ესეთ ამბულაში პირველად მოხდა და ეს კონცერტი რა თქმა უნდა ჩაწერა ტელევიზია. მოიტანეს შემდეგ და ამონტაჟებენ და იკითხეს ვინ არის ეს ადამიანი. მაცაც რომ უთხრა რომ ეს არის მუსიკის ცოდნე მაია დათუნაშვილი. ორივე კვირის შემდეგ ჯერ რადიოში მიმიწვიე, შემდეგ საბავშვო რედაქციაში და შემდეგ აღმოჩნდი მუსიკალური პროგრამების მთავარ რედაქციაში. ისე მოხდა რომ მე ამ ბოლო 3 წლის მანძილზე ალიუნელად მომიხსენიებენ ხოლმე და ძალიან მიხარია. ალიუნი არის ის, რაც რის დასაწყისშიც მე მონაწილეობა მაქვს მიღებული და მოგეხსენებათ ასეთი რამ ყოველთვის ძალიან საყვარელია. მაგრამ ჩემთვის პირადად, როგორც პროფესიონალისტვის, ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება იყო ღია ეთერში. აბსოლუტურად განსხვავებული იმ სიამოვნებისგან, რომელსაც ჰქვია გადაცემის ჩაწერა. თუნდაც ის 5 წუთი, რომელიც მე ვარ ღია ეთერში, ვარ აბსოლუტურად ლაღი თავისუფალი, ეს ძალიან მომწონს, რომ შემიძლია იქ გავაკეთო ის, რაც მინდა გავაკეთო. და რაც თავარია, მაქვს პირდაპირი კონტაქტი და ეს კონტაქტი შეგრძნებადია, ყოველთვის შეგრძნებადია, როცა იცი, რომ კამერის მიღმა ეხლა აი ამ წუთში ყველა გისმენს და გიყურებს. და არის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოცდილება. თუმცა მე ვფიქრობ, მე ეს არ უნდა მაძლევდეს იმის უფლებას, რომ არ გავაკეთო ჩემი საავტორო გადაცემა. აუცილებლად უნდა გავაკეთო. და ახლა მოგახსენოთ რომ ვარ საკმაოდ აზიატი ქალი. და არავის არ ეგონოს რომ კაცები უფრო აზიატები არიან საქართველოში ვიდრე ქალები. ეს ასე არ არის. კომპლექსებს რაც შეეხება, მე ბევრი კომპლექსი მაქვს. მაგრამ ბევრს არ ვაჩენ ხოლმე. სხვათა შორის ის ფაქტი რომ სახეზე ყველა ცნობს, უკვე თავისთავად არის კომპლექსი. ერთხელ მაგალითად ძალიან მინდოდა მეჩხუბა ქუჩაში ერთ ძალიან უზრდელ ადამიანთან, ისეთ შემთხვევით გამლელთან, მაგრამ თავისუფლება მხოლოდ იმიტომ ვერ ვივეცი, რომ მიცნო ვინ ვიყავი და შემდეგ ალბათ ბერთუც სიტყვას იტყოდა ჩემზე. კომპლექსებს როგორ უნდა ვებრძოლოთ? რა ვიცი, ალბათ კომპლექსი ყველა ადამიანის შემადგენელი ნაწილია და გაჩნია რა კომპლექს უნდა ვებრძოლოთ, შეიძლება არც კი უნდა ვებრძოლოთ. მე ყოველ შემთხვევაში ჯერ მაგისტრის ვერ მოვიცამ. ჭორი არის თბილისი.
თბილისი არის ჭორი. ჭორების ქალაქი. ჭორების ქალაქი, რა თქმა უნდა. სხვათა შორის ძალიან ბევრი ისეთი ზრდასრული ჭორი გამიგონია სხვადასხვა ადამიანებს და ძალიან წინდა ხოლმე როდესაც ჩემზე არ ჭორაობდნენ. ამ ბოლო დროს რამდენიმე ძველი ჭორი და ახალი ჭორიც შემოემატა ჩემს ასე ვთქვათ შემოქმედებით ბიოგრაფიას. Ну, ჭორი ნომერი 1 გახდათ ის, რომ მე მყავდა შვილიშვილი, მიტოვებული ქალიშვილისგან. ეს ქალიშვილი დაახლოებით ჩემ ხელა იყო ასაკის და შვილიშვილი 5 წლის. Ну, ეს რა თქმა უნდა არის პომართალი. სულ თავიდან ჭორი იყო ის, რომ ტექსტებს ჩემი გამოსვლისთვის მიწერდა ჩემი მეუღლე, რომ შეიტყვეს, რომ იგი ფილოლოგია, რაც ეს აბსოლუტურად არაფერს უაში არ არის ჩვენს შემოქმედებით ურთიერთობასთან. იმიტომ რომ იგი რუსული ენის და ლიტერატურის ფილოლოგია და მეც მოგეხსენება ტექსტებში გაჭირვებები ჯერჯერობით არ მაქვს. შემდეგ ხო ცუდი ჭორი. დამირეკა ბატონო მერაბუდიშარია და ყულმილი რომ ადრე ღამე იყო საკმაოდ გვიან. უფ, ამოისუნთქა და რა იყო მერაბრე გითხეთ. ეხა დაარეკესო და გითხესო რომ დაიღუპაო კატასტროფაშიო და ოთარმაც იცისო შაურშაძემო ჩვენმა თავარმა რედაქტორმა ალიონის და დრო დაარეკეთო არავინ არის მართლა არავინ არ იყო სახში ისე მოხდა ყველანი ერთად ვიყავით წასულები და ნუ გვინდოდა გაგვერკვია როგორ დაიღუპეო მე აღმოჩნდი ცოცხალი კიდევ რა გითხრათ რა ვიცი ზოგს ხო არა კიდევ არის რამდენიმე საინტერესო ჭორი რომ მე ხვისახოცივით ვიცვლი მერსედესებსა და ასე შემდეგ კარგ მანქანებს ეს აბსოლუტური აბსურდია დავდივარ იმით რითაც შეიძლება რომ დავდიოდე იმ დღეს და იმ მონაკვეთში მეტი რა გითხრათ კიდევ შევიტყობ რაღაც რაღაცებს და აუცილებლად მოიხსენეთ ბედნიერება, ძალიან დიდი ბედნიერება. თანაც ისეთი საკმაოდ კაპრიზული, საკმაოდ მოულოდნელი ბედნიერება, მაგრამ მაინც შენი. ისეთი, რომელსაც სულ ელოდები. რაც შეეხება ჩემს მუზებს, მე ვერ ვიტყვი, რომ ბევრი მუზები დაფარფადებენ ჩემს თავს, მაგრამ რამდენიმე შემთხვევაში რამდენიმე სიმღერის ტექსტის გაკეთება მთხოვეს. ეს იმიტომ არა, რომ მე რაიმე პოეტური ნიჭი მაქვს, არავითარ შემთხვევაში ამ ტექსტებს ლექსი არ ქვია, მხოლოდ იმიტომ, რომ მე მაქვს ძალიან კარგი სმენა და მუსიკალურ ფრაზაზე შემიძლია ზუსტად ჩავსო ტექსტის მარცვლები. და აი ამ თვალსაზრისით მომიწია რამდენიმე სიმღერის ტექსტის გაკეთება. მე არ ვიცი რამდენად წარმატებულია. გასულ წელს ახალ წლამდე ცოტა ხნით ადრე ჩემი მეუღლის დედა საკმაოდ ძალიან ძიმე მდგომარეობაში იწვა რესპუბლიკურ საავადმყოფოში პროქტოლოგიურ განყოფილებაში ბატონ გერა მუხაშაურიას და ძიმე ოპერაცია გადაიტანა და ნუ მე რა თქმა უნდა ვუვლით იმას და მოვიდნენ ჩემთან ჩემი მეგობრები და მითხრეს რომ მაია ძალიან სწრაფად და ძალიან კარგად უნდა დაწერო ლექსი სიმღერისათვის საახალწლო სიმღერისათვის რომელიც 31 დეკემბერს აღშერდება, რომელსაც მოუსვეს მთელი საქართველო და რომელსაც იღერებს ყველა მომღერალი მის დღეს საერთოდ ღერის ესტრადაზე. იცით რა, უარი ვერ უთხარი. მე საერთოდ უარის თქმა ძალიან მიჭირს ხოლმე, თანაც მუსიკა ძალიან მომეწონა ზურამ ახმიაშვილის და რატომღაც დავპირდი, იცით აი ამ ჩემს რაღაც საავადმყოფოს აურიდან გამომდინარე, ნუ დავპირდი, რომ კარგი მეთქი ვეცდები თქო და რა თქმა უნდა მოვიდა ის დღე როცა 20 მომღერალი ელოდება სიმღერას და მე ჯერ ტექსტი დაწერილი არ მაქვს. სწორედ ამ დღეს ვარ პალატაში მურიგე. რა უნდა მექნა? ერთი წვეთოვანი აქეთ უდგას ჩემი მეუღლის დედას ძალიან ძიმეთ არის და რაღაც საძილე საშუალება აქვს შეყვანილი და მე მიუჯექი მაგიდას და ნუყურებ ამას როდის ჩამოდის რომ არ დაიცალოს და დავიწყე ლექსის წერა. ერთადერთი რასაც შეეძლო იმ დროს ჩემთან მუზა გამოეგზავნა ეს გახლდათ ის რომ საავადმყოფოს ფანჯრიდან რომ ვიყურებოდი მე-11 სართულიდან გარეთ თოვდა და მხოლოდ ეს ჩანდა მეტი არაფერი შემოვიდა ამ დროს პალატის ექიმი არაჩვეულებრივი ბექა კერლიშვილი და მეკითხება რა საკეთებო მაია მეუთხარი ბექა გინდა იჯერე გინდა რომ ლექს წერ მაგრამ ნუ ისე გაიცინა დაახლოებით ფატიმას რო გაუცინებენ. რაზე წერო ლექსო ვითხრე და
ნოთხარი ახალ წელზე წერ ლექს მეთქი საახალწლო სიმღერისთვის, რომელსაც მთელი ვარსკვლავები შეად. როდის იქნებაო მითხრა. მითხრა 21 დეკემბერს და გავიდა და მთელ გაყოფილებას დაუძახა და მეუბნება. იცი, მე არ ვიცი ეს სიმღერა როგორი გამოვაო და ლექსი როგორი იქნებაო, მაგრამ მთელ თბილისს უნდა მოვდო, რომ ეს ლექსი არც ახალ წელზეა, არც სიყვარულზე და არც თოზე, რომელიც არის რესპუბლიკური საავადმყოფოს პროქტოლოგიურ გაყოფილებას. ძალიან იშვიათად მემართება ეს კურიოზები. ესეც ძალიან წყის ხათეშორის. Ну, რატომ არ უნდა გემართებოდეს დაუშვათ, მაგრამ გორში ვიყავით, მე და მერაბ სეფაშვილი, ჟიურის წევრები ვიყავით ფესტივალზე და მოდიოდა ბევრი ხალხი, ზოგი გეფერებოდა, ზოგი კოცნიდა, ზოგი რაღაც ბევრ სასიყვარულო სიტყვებს გვეუბნებოდა და მოვიდა ერთ ქალბატონი. Ну, ჯერ რა თქმა უნდა მივარდა მერაბს და ეუბნება, შენ შემოგევლე შვილო, დაალოცა, როგორ მიყვარს შენი სიმღერა და შენი თეთრი რაში და მიმღერეო. მერაბ ძალიან ხათრიანია და აუჩუყდა გულის ცემლები, წამოუვიდა და რაღაცა წაიღიღინა და მოვრუნდა ეს კარი და დამინახა მე. მერაბ უკვე განზე გადგა და უყურებს ახლა სეირს. თქვენ საქ ახართ თუ ეს კარი? ჩემი მაია დათუდაშვილიც აქ არის, დიახ. როგორ მიყვარხარ გენაცვალი, როგორ მიყვარხარ და განსაკუთრებით როგორ მიყვარ შენი სიმღერა და რომელიმე საყვარელო მამულო. ცოტა ხნის წინ ასევე ჩემი მეგობარ მომღერლებთან ერთად მივდივართ ქუთაისში კონცერტისთვის და რიკოცე გარჩერდით. იქაც გადმოცივდნენ, შეგვეგებნენ რა თქმა უნდა დიდი ზარზეებით და ერთი ქალი მეუბნება: თქვენ გონიათ ვერგიცანი? თქვენ ვაიახართ დათუდაში, მე მთელი თქვენი ბავშვობა მახსოვს მზიურიდანო. და იქ საბოლოო დაადგინეს, რომ მე ვარ ვაია ჯაპუა. ხომ არსებობს სიყვარულში რაღაც გრადაციები, რომ პირველ რიგში გიყვარს შვილი, შემდეგ გიყვარს რაღაცა ან ვიღაც სხვა. აი მე ორი პარალელი მაქვს ესეთი. სულიერ არსებებს შორის, რომლებიც ძალიან მიყვარს და აი მეორე ხაზე არის მუსიკა, რომელიც ძალიან მიყვარს. ეს ორი პარალელი არ შეიძლება ერთმანეთს კვეთავდეს და ჩემთვის არის აბსოლუტურად ყველაფერი. მუსიკა შემიძლია დავინახო ჩემი თავი ნებისმიერი რაკურსით და მუსიკით შემიძლია ჩემთან ყველაფერი ჩავაგონო. ყველაზე მეტად კიდევ რაც გვჭირდება დღეს, ეს არის პროფესიონალიზმი ყველა საქმეში, რა თქმა უნდა ყველა საქმეში. პროფესიონალი რომ იყო, ამისთვის ძალიან ბევრი განზომილება უნდა ქონდეს, ძალიან კარგად ასე ვთქვათ ჩამოყალიბებული. უნდა კონდეს უფლება იმისი, რასაც აკეთებ, უფლებას იძლევა დიდი განათლება, ერუდიცია და გარდა ამისა მე ვთვლი, რომ უნდა კონდეს მორალური უფლებაც იმის, რასაც აკეთებ, აუცილებლად, მეტუმეტეს, როცა მასებთან გაქვს საქმე. გადაგვარჩენს უშურველობა, ერთმანეთის სიყვარული, სხვისი ჭირის დანახვა და შეძლების დაგვარად დახმარება. That's the time.